საფრთხოების პრობლემა თუ კიდევ რაზე შეგიძლიათ თქვენ საუბარი აი 4 მეშახტის დაღუპვის შემდეგ. მოგესალმებით ნათია, პირველ რიგში მინდა მიუსამზირო დაღუპულთა ოჯახებს. დიახ. ასევე მინდა მიუსამზირო კოლექტივს, ვინაიდან საუკეთესო თანამშრომლები დაკარგა კოლექტივმა და ასევე ქალაქ ტრიბუნმა. რაც შეეხება 9 მაისის შემთხვევას, აქ იყო ჩვეულებრივი გეგმიური, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ნახშირის ამომზიდი ბადიაზე ბაგირის შეცვლის სარემონტო სამუშაოები. მოხდა ისე, რომ თვითონ ბადია წავიდა და ჩაიყოლა ეს 4 ადამიანი. ეს სამუშაო არის ჩვეულებრივი რიტმული სამუშაო, ჩვეულებრივი, არაფერი განსხვავებული მანდ არ არის, ეს ხდება ძალიან თვის განმავლობაში 4-ჯერ, 5-ჯერ, მაგრამ შეცვლა და ეს ხალხი მუშაობდა ჩვენთან, ჩვენი გაშვებიდან 2006 წლიდან დღემდე 4-ვე თანამშრომელი. და აკეთებდნენ იგივე საქმეს. მათ მანამდეც ჰქონდათ აქ ნამუშევარი. ისე რომ გამოცდილი თანამშრომლები იყვნენ. აი, როცა მათ გამოცდილებაზეა ბატონ ჯამბულ საუბარი, ეს ნიშნავს, რომ მათ მიერ უსაფრთხოების ნორმები იქნებოდა დაცული, ვინაიდან მათ რამდენჯერმე აქვთ ეს სამუშაო შესრულებული და ანუ კარგად იცნობდნენ საქმეს, იცოდნენ საქმე, რომელსაც აკეთებდნენ. ანუ ეს რამდენად კიდევ ერთი დამატებითი არგუმენტია იმის სათქმელად, რომ სწორედ უსაფრთხოებასთან დაკავშირებით პრობლემები ჰქონდა შესაძლოა იმ მოწყობილო ებს, რომლითაც ისინი აი ამ სამუშაოს ასრულებდნენ. მათ ცოდნაში და კვალიფიკაციაში ნამდვილად შახტაზე არავის არ ეპარება, ეჭვი, იმიტომ ძალიან მართლა გამოცდილი თანამშრომლები იყვნენ, მაგრამ ესენი ასრულებდნენ ჩვეულებრივ გეგმიურ სამუშაოს. ეს არ იყო რაღაც განსხვავებული სამუშაო, წარმოგიდგენიათ, ბაგირის შეცვლა, ბაგირებს ჩვენ ვცვლით თავის ცვეთიდან გამომდინარე ლაბორატორი ანალიზის დასკვნით. მოგვივიდა ეს ანალიზი და 9 მაისს დაიგეგმა ამ ბაგირის შეცვლა. მოხდა ისაც, მოხდა ახლა. მე არ მინდა უბრალოდ წინ გაუსწრო მოვლენებს, იმიტომ რომ მიმდინარეობს გამოძიება ჩვენ მათთან თანამშრომლობ. ამ წუთშიც მიმდინარეობს საგამოძიებო სამუშაოები. ადგილზე არიან 3 გამომძიებელი, რომლებიც აკეთებენ დათვალიერებას იქ და იღებენ ჩვენ ყველა იმ პირისგან, ვინც იყო ამის მომსწრე, უფროსი. მინდა გითხრათ, რომ აღნიშნულ შემთხვევაში მონაწილეობდა 4 მუშა, 2 ინჟინერ პერსონალი, 1 უბნის უფროსი და მეორე მისი მოადგილე. მოადგილე სამწუხაროდ მათთან ერთად დაიღუპა. რაღაცა მართლა მოხდა გაუთვალისწინებელი და მაინც თავ შევიკავებდი, ვინაიდან დაღუპულები არიან. ჩატარდეს გამოძიება და ყველაფერს გამოვავლეს. ჩვენ გამოძიებასთან ძალიან ახლოს თანამშრომლობთ. ბატონ ჯაბულ, ესეთი შეკითხვა მაქვს, ესე ვთქვათ, მეტალურგიული და სამთო მრეწველობის მუშაკთა პროფკავშირების ხელმძღვანელის განცხადებიდან ფრაგმენტს წაგიკითხავთ, ვინაიდან მე პროფესიული ცოდნა არა მაქვს, ამიტომ უფრო მეტად მცოდნე ადამიანების მონათხრობს მოგიყვებით. ამ წევი დანადგარი, რომელიც გამოიყვანეს ექსპლუატაციიდან იმისთვის, რომ ბაგირი შეეცვალათ, მუშაობის პროცესში დადგეს საფიქსაციო საყრდენზე. მაშინ, როდესაც 4 ზეინკალი ამ წევი დანადგარის თავზე იმყოფებოდა, ეს ამ წევი დანადგარი ასხლტა საყრდენი ფიქსატორიდან და ჩავარდა შახტში. ეს მიუთითებს იმაზე, რომ თვითონ ლიფტის კაბინა არ იყო დაფიქსირებული, რაც ადასტურებს იმას, რომ სარემონტო სამუშაოები არ იყო მომზადებული. თქვენ რამდენად დაეთანხმებოდით ასეთ აღწერილობას ამ ამბის? კი ბატონო, ჯერ მანდარი ტექნიკური უზუსტობა გაპარული, ეს არ იყო მწყობრიდან გამოყვანილი, ეს იყო გეგმიური გაჩერება. მეორე, ეს არ იყო ლიფტი არავითარი, ეს არის ბეგი, მოგახსენეთ დასაწყისში, ეს იყო ბადია. ლიფტში წარმოგიდგენთ ადამიანი და ამით მხოლოდ და მხოლოდ ნახშირი ამოქოდა, ტვირთების ამოსატანი. არავითარი კარები და არავითარი იმას ის არა. ეს არის ბადია, სადაც იყრება ნახშირი და მეორე იცლება იქიდან.
ისე რომ ახლა ლიფტზე ლაპარაკი და ის მე არ ვიცი საიდან აიღო ეს უზუსტობა, ბატონი თამაზი ბრანდებოდა ჩვენთან წუხელ და კარგახანს ვისაუბრეთ ჩვენ მათთან. ბატონ ჯამბულ, მესმის რომ ძალიან ძიმი ამ დეტალებზე საუბარი, მაგრამ ძალიან მაღალი სიმაღლიდან დაახლოებით 100 სართულიო ესეთ შედარება გამოვიყენეთ, ანუ დაზიანებულია ცხედრები, ანუ როგორ მდგომარეობაში მოხდა ამოყვანა, შეგიძლიათ ამის თქმა ჩვენი აუდიტორიისთვის? ნამდვილად სიმაღლე შეფარდებოდა 300 მეც და ცოტა მეც. ცხედრები ნამდვილად არის დაზიანებული. დღეს ისინი ყოფილა პროზეტურა და ყველაფერი კეთდება იმისთვის და ექსპერტიზა ტარდება. ამოყვანა მთელი ღამე გრძელდებოდა. ხელ ჩვენთან იყვნენ სხვა და ყველა უწყების წარმომადგენლები, მათ შორის მინისტრები, მთელი ღამე ჩვენთან ერთად გაატარეს იმათ და მანამ არ მოვიძიეთ, არავინ არ დაგტოვა და არ მიგვატოვა. ბატონ ჯამბულ, კომპანიის ნახევარზე უკვე გადავიყვანეთ ქუთაისის საერთო. ბატონ ჯამბულ, კომპანიის პასუხისგებლობის წილი მოხდა გამოყვანა და გადაღება. გასაგებია რომ გამოძიება დაადგენს, თქვენ აცხადებთ რომ ითანამშრომლებთ, ასევე კომპენსაციებზე იყო საუბარი ოჯახებისთვის, მაგრამ კომპანიის პასუხისგებლობის წილი რამდენია თქვენი აზრით? აი ამ კომპანიის პასუხისგებლობა, როდესაც ასეთი რამ ხდება, მით უმეტეს გამოცდილ მეშახტეებს მოზდით ასეთი ამბავი? კომპანიას ჰქონდა ჩვენ მანამდე ჩამოთვალე თქვენ შემთხვევები, არც ერთ შემთხვევაში არავინ არ მიუტოვებია. დღესაც ესე გავაგრძელებთ, გვერდში დგომათ, არ ნადგომა, ოჯახებს არ მიუატოვებთ, იციან აქ და ჩვენ ვაკეთებთ ამას ყოველთვის. და თუ გამოძიება დაადგენს და იქნება კომპანია, ისე გავინაწილებთ იმ სარჯელს, რაც გვეკუთვნის. ბატონ ჯამბულ, ეს დანადგარები, ლიფტები, ბაგირები რა მდგომარეობაშია? ვინ ამოწმებს, იმიტომ რომ სულ არის საუბარი რომ ზედამხედველობის ინსპექცია, შრომის ინსპექცია უნდა არსებობდეს და ამოწმებდეს. ვინ იღებს პასუხისგებლობას რომ ეს ყველაფერი იყო მწყობში და არ იყო თქვათ გაცვეთილი, თქვათ ამორტიზებული და ასე შემდეგ? აი ზუსტად მოგახსენებთ ჩვენ თვით რომ ძველი ბაგირის შეცვლა ახალი ბაგირი. როგორ დავადგინეთ ჩვენ ძველი ბაგირი, რომ აღარ იყო ისა არსებობს კიათურაში ესეთი ლაბორატორია რეცენზირებული, ჩვენ ამ არსებული ბაგირებიდან ვიღებთ რაღაც მონაკვეთს ყველაზე მოძრავ ადგილებიდან, მიგვაქვს ისედი გვიდგენენ ცვეთას, თუ გარკვეული პროცენტის მეტია ცვეთა, უკვე გვაძლევენ რეკომენდაციის ამის შეცვლის. და ზუსტად ეს შემთხვევა იყო, მიღებული იქნა იქიდან რეკომენდაცია და ამიტომ დაიგეგმა ამ ბაგირის შეცვლა. გასაგებია. დიდი მადლობა ჯამბულ ჯაყელს, საქნახშირის გენერალურ დირექტორს, რომელიც ჩვენ შეკითხვებს პასუხობდა. ჩვენი შემდეგი სტუმარია ნათია კაციტაძე, სახალხო დამცველის პირველი მოადგილე. მაყურებელმა მოისმინა სახალხო დამცველის ძალიან მკაცრი